ეს რუსგას ბრალი, ჩემი ბრალია. Speaking of body, oh my god, თიკო, აქამდეც ლამაზი იყო, oh my god, gee, yeah, that's very sexy. Yeah, good job. ყოჩა, ყოჩა. ერთი რაღაცა კიდე მინდა რომ აღვნიშნო, არ ვიცი რატომღაც თიკო და ლევანი უფრო ცუდ მდგომარეობაში არიან ალბათ ეს გიორგის და სალვას ბრალი, იმიტომ ყველაზე რთული კომპოზიციები გვხვდება თქვენ რატომღაც. იქ რა ეტყობა ქორეოგრაფები რომ არა, არა, კარგად ამიტომ მე არ მინდა ვიყო თიკო და ვცეკვავდე გიორგისთან ეხლა, იმიტომ რომ რთული კომპოზიცია ძნელია თიკოს. თქვენ გინდათ იყოთ გიგი და ცეკვავდეთ თიკოსთან. ო ია. კი. კი. მთლიანობაში ეს ძალიან რთული იყო, მაგრამ ეს you know what I'm talking about. ძალიან yeah, ეს შეცდომები, you know. Sorry. ტაში გვინდა, yeah. ტაში. გვინდა, გვინდა. Good job, good, good. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, გავაცილოთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ აიღონ თავიანთი მობილური ტელეფონები და დაუმესიჯონ თავიანთ რჩეულს. კახა. რუსკა. კახა. რუსკა? კახა. რუსკა. კახა. გავიღალე. ველოდებით ჩვენს კონკურსანტებს, რატომღაცა არ ჩანან. არ ვიცი რა ხდება. მე მგონი გიგიზე ბატონი გოჩას შეფასება მიმოქმედა. აი ისინიც გამოჩნდნენ. Sexy lady. მე მგონი დეჟავიუ მაქვს. კარგით. კიდე ბევრჯერ გექნება დღეს ამჯერ. დღეს თუ მომავალში? მომავალშიც კი. აჰა, გასაგებია. ჟიურის შეფასება გთხოვთ. ნინო სუხიშვილი. 9. ლევან უჩანეიშვილი. 10. ნინო ანანიაშვილი. 10. ნანუკა ჟორჟოლიანი. 10. გოჩა ჩერტკოევი. 10. 10. That's wrong. 49 ქულა. ეს მაგრამ შეეშალა. შესანიშნავი ქულა, მე მგონი დამეთანხმებით თქვენივე აპლოდისმენტებით. ძალიან კარგია. თქვენ შეგიძლიათ ჩამოსყდეთ და ისე ჩამოგართმევთ..